იმიტომ რომ ამ აი ეხლა რაც ამათმა გააკეთეს, ქართველი კაცი, რომელსაც მთელი მსოფლიო ხელისგულზე დაატარებს, ხვიჩა კვარაცხელია. დღეს იტალიის ნაპოლის ოფიციალურ ვებ გვერდზე დაიდო ეს ინფორმაცია, რომ პრეზერვატივზე გამოსახეს ეს ადამიანიო. ეხლა იმასია აშკარად. აი მათ სულ არ აინტერესებს, ეხლა რა იცის, ეხლა იტალიელებმა ანაინეა გაჩე ჩილაძე ვინ არის და კომპანია ისა ვინ არის. მათთვის ეს არის საქართველო. აი რამხელა შეურაცხყოფა, რამხელა სუში ჩაფურთხება იმ ბიჭისთვის, რომ შენი პირიქით, კაცო, იტალიელები პატივცემენ და შენი ქვეყანას უნაკცემენ. მაგრამ ამის მოტივი იყო ის, რომ კვარაცხელიან პატრიარქს ულოცა. ხო, არა, ხო, ამის გამო როგორც კი პატრიარქზე, ხო, აი ეს ხო პატრიარქზე როგორც კი ეს ჩაწერა თავისი მისალოცი, მეორე დღესვე ეგრეთ წოდებული ბაბლი შეიქმნა, რომელმაც ესე იგი ეს გამოაცხო ეს რაღაცა პრეზერვატივი ეს ის სიტუაცია და აი მე მინდა მივმართო ხელისუფლებას. ჩვენი რელიგიური გზნობები ხა მე ჩაკვარაცხელი არ არის რა თქმა უნდა, ხა რელიგიური გარკვეული ლიდერი ან სასულიერო პირი, მაგრამ მანამდე წმინდანები გამოისახა თამარ მეფე, ხა ვიღაცამ თქვა აი კვარაცხელიაზე რო გაქვთ რეაქციაო თამარ მეფე რო გამოსახაო, აი ზოგიერთმა ეგ ფარულმა ნაცმა ნაძირლებმა ვითქვა რომ არ ქონდა რეაქცია, მაშინაც ქონდა რეაქცია და ეხლაც გვაქვს რეაქცია, მაგრამ აბა ერთი მაინტერესებს ეხლა სხვათაშორის თურქეთში არის გათხოვილი ეს ქალბატონი როგორც აბა გამოსახოს ერთი რომელიმე მუსლიმი სულიერი ლიდერის ფოტო და იმ თუ ცოცხალი გადარჩება მაინტერესებს და იმ თურქეთში თუ ჩავა თავის ქმართან მაინტერესებს ან მაინტერესებს ერთი თუ კი ესეთი კარგია ამ პრეზერვატივზე გამო დედა შენი გამოსახე შედალოცვირო და შენი ნაცმოძრაობის წევრები გამოსახე იმ პრეზერვატივზე და მართლა ეს პრეზერვატივი ჯერ ეგეთით რაში გჭირდება თქვენ სექსუალურ უმცირესობას განეკუთვნები და მაგის თავიც არა გაქვთ ეგრო გამოიყენოთ თავზე ჩამოიჩვი და ისე იარეთ მაგ პრეზერვატივები.